გამარჯობა მეგობრებო, დავბრუნდი საინტერესო ვიდეოთი, ვინც გიტორწეთ ინდეთიდან მიყურებთ, რა თქმა უნდა, რამდენიმე დღის წინ დახბირდით, რომ დაიდებოდა GTA 5-ის უახლესი მოდი, სახელად რა REVO 2.0, რომელიც არის ფასიანი და დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენი საიტის ადმინს დიმა ყაყაბაზის, რომელმაც მომაწოდა ეს მოდი უფასოდ. ახლა კი მიყურეთ როგორ ხდება ამ მოდის დაყენება. ვიდეო იქნება ორ ნაწილიანი, პირველი ნაწილი იქნება მათთვის, ვისაც GTA 5-ის ორიგინალი ვერსია აქვს, ანუ არანაირი მოდის გარეშე და მეორე ნაწილი იქნება უკვე, ვისაც Naturalvision უყენია იმისთვის როგორ ხდება დაყენება ამ მოდის. მოკლედ, აუცილებელი, ანუ მე გირჩევდით რომ იყოს დაკრეკილი ვერსია, გატეხილი ვერსია, ანუ GTA 5-ის და ნულიდან დავიწყებ ახსნას, რომ რამე გაუგებარი არ იყოს და პრობლემები აღარ შეგექმნათ. ძალიან ბევრი პრობლემა მოხდა, ბევრისგან ამ მოდებს და არაფერი რთული მართლა არ არის, ყველაფერი ჩავარდება თუ მოვინდომებთ. უნდა გქონდეს GTA 5 განმოწენილი, რაც თავარია, აი აქ და ეს მოდის ფაილი აუცილებელია იყოს გაკეთებული და ესენი გადატანილი GTA 5-ში, GTA 5-დან უფროსწორად აი ამ მოდის პაპკაში. ეს ფაილები სულ ყველა არის აი აქ თავარ ფოლდერში და მე რომ ახალ მოდის ფოლდერს გააკეთებთ, მე გადმოვა ჩაოლებული აი ესენი ანუ რას ვისახი? ანუ არ გვაქვს ხო GTA 5-ში მოდის პაპკა. ქმნით ამ მოდის პაპკას, მე აი აქ რა ისინი არის ფაილები, ამებს მოზებთ აი აქ თავარი სახაღალდიდან და გადაგვაქვს აი აქ მოდის ფოლდერში. გონი რთული არ არის, ხო? ეს მორჩა პირველი ნაწილი გავიარეთ. ეხა აუცილებელია გქონდეს open 4 გადმოწერილი, რაც თავარია. ამის ნახვა შეგიძლიათ Google-ში ჩაწერთ ეხა open აი როგორც აწერია და ესე ჩააგდეთ, edit mode-ში ვთავთ და აი ესენი რას არის აინსტალირებთ რა, მოკლედ სულ ყველაფერს აუცილებელია იგეს. ხო, ეხა არის თქმა მინდა პირველი ნაწილი. ამას ვთიშავ ეხა. იმ მოდს რაც თავარია გადმოიწეთ აი რა REVO 2.0 გადმოწერილი მაქვს უკვე მე. და რას ვაკეთებთ ეხა? ეს უნდა გქონდეს ჩამოწერილი აუცილებლად აი ეს Real California არქიტექტურა, ანუ ჩვეულებრივ შევალა აქ მიგიზებენ თქვენი თუნას ლინკი აუცილებლად დაიდება. აი ამის ჩავწერე ხა Real California. ანუ ამას გადმოვიწერთ, იმიტომ რომ აუცილებელია, ყველა პონტში ეს აუცილებელია. შემდეგ რას ვაკეთებთ? აი ხა განახებთ open ფაილში შევდივართ, მე აქ მოდში, მე ისევ აქ, მე აქ და აი ამებს აი ამას გადავიტანთ აი აქ. შემდეგ უკვე რა ხდება? ამას გადავიტანთ. მე უკვე შევდივართ აი აქ. REVO 2.0-ში. აი ეს სამი ფაილი, მოკლედ რას იქნება უნდა გადაიტანოთ კიდე ეს, ანუ სულ 4 ფაილი იქნება გრასატანი აქედან აქამდე. ეს ფაილები ყველა იქნება გრასატანი, ხა რას მოგინიშნავთ. აი ზუსტად აი ამ აი მოდში, update-ში, x64-ში კიდევ ერთხელ გავამეორე, ანუ ამებს, აი ამ პაპკებს გადაიტანთ აი აქ. ვისაც ანუ ორიგინალი GTA 5 აქვს დაყენებული, იმაზე მაქვს საუბარი და მე ამას გადაიტანთ აი აქ. ეს რომ მორჩება უკვე ხსნით open ai-ს ისევ ანუ მგონი გასაგებია ხო, ანუ ამას და აი ამ ფაილებს აქ რას მოვნიშნე სამისალი, აი ესენი გადავიტანთ იმ ფაილის დირექტორიაში, მოკლედ სადაც წეგან განახეთ. რთული არაფერი არ არის მგონი, აი აქ DLC პაკში. მოდის ფოლდერში ოღონდ სხვაგან არ გადაიტანოთ. აი ჩაოლობრივ აი აქ mods update x64 DLC packs და აი ეს ფაილი ამდენჯერ იმიტომ ვლაპარაკობ რომ გაიგოს სულ ყველამ გარკვევით, აი ეს გადავიტანთ აი ამას აქ
და შემდეგ უკვე მეორე ჩამოწერილი L.A REVO-ს ფაილს, აი ფაილებს სამსალს გადავიტანთ აი აქ. რთული არ არის მეგონი. ხო. კიდე ავხსენი რომ, რავი, მინს ვერ გაიგო. კარგად გაიგოს, ასე ვთქვათ, შევესწრები მაინც. ეხა რას ვაკეთებთ? შევდივართ მოდში, მერე update-ში, მერე ისევ update-ში, მერე common-ში, data-ში და DLC list-ში, რას იქნება უბრალოდ ამას გადავიტანთ აი აქ, ტექსტოვზე ჩვეულებრივ და ეხა რას ვაკეთებთ? მე წეგან გამოვწერე რა L.A REVO-ს ფაილები ესენი, ეს ჯიტორზე აუცილებლად დაიდება მალე ამ ვიდეოს შემდეგ. აი აქ files to copy რო ვაწერია, ამას ხსნით და DLC list-საც ხსნით აი აქ პირდაპირ. მე აი ამ ფაილებს, რასაც ვნიშნავ, ესენი აი ეს ყველა copy-ს დავაჭერ აქ. მე აი ამ გადმოტანილს გავხსნი, რაც ეგან გადმოვიტანე და აი ესე ვაგდებ. მე უკვე ჩაგდებული მაქვს. ხო, აი ესე გადმოვიტან და ჩააგდებ ყველაფერს. მგონი არ არის რთული. ხო, ამას რო უკვე ჩავაგდე, მე აღარ დავასეივებ. თქვენ დაასეივებთ აუცილებლად. გადმოვიტან ისევ აი აქ, ეს არ გვიქნება გამორთული, ისევ აი ამ სახაღალდეში მთლიანად. ჩავაგდებთ ისევ და ეს იქნება. ეხა რაც შეეხება დანარჩენ ვარიანტებს, ეხა კიდე რა გვაქვს გასაკეთებელი. აუცილებელია ეს გრას ვაზერია, ეგ მაგის ჩაგდებას. ეხა რა ხდება, ესე თავიდან შევდივარ ამ მოდში. x64 აი უნდა იწეროს, კარგად მონახეთ. გრატანილი უნდა ქონდეთ აუცილებლად ეს ფაილები, levels 5, props, proceduralua სერია. მან შევდივართ და vpros 1. კარგად წაიკითხეთ, აი აქ აუცილებლად თუ არ ზემოთ აწერია ფაილების მიმდევრობა და უნდა გადაყვეთ მაგას. ხსნი გრას და აი აქ რას არის? მოკლედ, ყველაფერს ვყრია აი აქ. მგონი რთული არ არის. სამარტივია. შემდეგ აი ეს ამებს რო გადავყრეთ, უკვე აუცილებელია ჩააგდოთ game config-ი. ახაც მოყვება game config-ი და თუ ამან არ იმუშავა, game config-ის ჩაგდება ხდება აი აქედან. ჩვეულებრივ GTA 5-ში შევდივარ, mods update common data. აი აქ ვარდება ეს game config-ი და სულ ეს იქნება, თამაშის საბოლოო სახე რომ იესეს, ანუ ამ მოდით აი ესეც უნდა ჩააგდოთ აუცილებლად game config-ი აი აქ მთლიანად და დაასეივოთ რა თქმა უნდა, edit mode-ით აუცილებლად დაგჭირდებათ რომ იყოს ჩართული რა. ეხა რა დარჩა შემდეგი? ეს კი კარგია ჩააგდებთ ეხა ამას გონ დიდი ჩალენჯი არ ჭირდება, რამდენად სხვა მოდებსაც. ეხა Naturalvision-ს განახებთ, Naturalvision-ის როგორ დაყენდეს ეს მოდი, მაგრამ თუ game config-მა არ იმუშავა, როგორც ეგან გითხარით, აი აქ შევდივართ და აი ამას ვაჭერთ და აქედან თქვენი ვერსიის შესაბამისი შეგიძლიათ ჩამოწეროთ რა. გონი რთული არ არის რა, აი აქ ვაჭერთ game config-ს ერთად და არა რთული მე მგონი საერთოდ. აი პირველი შეგიძლიათ განმოწეროთ, თქვენ რომელი ვერსია გეწერებათ იმის მიხედვით, თუ არა და თვითონ სახაღალდეში რაც არის ეგ გადაიტანეთ. არ იქნება პრობლემა მე მგონი. ეხა ვისაც Naturalvision-ი გიყენიათ, იმაზე გასწრებით ადვილია, ამ მოდის ჩაგდება, იმიტომ რომ ბევრს არაფერს არ მოითხოვს, დავხურავ და 0-დან ავხსნი Naturalvision-ში როგორ დავაყენოთ ეს მოდი. მოკლედ გამოწერილი გვაქვს L.A REVO 2.0, როგორც ხედავთ, ჩვეულებრივ არაფერი განსაკუთრებული არ ხდება აქ. ის რაც ვახსენე აუცილებელია განმოწეროთ, ანუ ეს ორი ფაილი აუცილებელია რომ გეწეროთ L.A REVO 2.0 და ეს RCA რო აწერია, ანუ Real California ტექსტურა, ანუ ეგ რაც დავდე, ამის ლინკები იქნება აუცილებლად. აღწერაშიც და GTOR-ს აუცილებლად დაიდება. ხსნით ისევ აი ამას აუცილებლად უნდა გავხსნათ აი ეს. open-ოთ ეს უნდა გვეწეროს. აი ამის გადატანა როგორც ეგან ვახსენე, აუცილებლად დაგჭირდება ისევ იმ პრინციპით რას ეგან თქვი. ანუ გადავიტანთ აი აქ ჩვეულებრივ RCA რო აწერია აი აქ, ამას გადავიტანთ მოდებში.
ვისაც Naturalvision გიწერიათ, რა თქმა უნდა, მათზე ვსაუბრობ. ჩოლური გადაიტანთ აი ამას, აი ესე და ეხა აქ რა არის, რაშია განსხვავება უყურეთ. L.A REVO ხო არის გამოწერილი ეს თლიანი ვერსია, ხო? აი მარტო L.A REVO 2 და ანუ P1 როა წერია მარტო აი ამას გადაიტანთ აი აქ თავარ ამ მოდების ფოლდერში ამ სამის მაგივრად გადაიტანთ მხოლოდ ერთს და არანაირი დამატებით ბალახის და რაღაცების დაყენება არ მოგიწევთ ჩოლოური აი L.A REVO P2 P1 როა წერია გადაიტანთ აი აქ მოკლედ არაფერი განსხვავება არ არის მგონი მე უღი გადატანილი მაქვს და აღარ ვიცალიჩები ხაზენ მეტად რავი თუ გინდათ ისევ გადავიტან არც ეგ არის პრობლემა აი ესე მერე რა ხდება მერე ხსნით აი ამ DLC-ით ისევ და აი P1 ესე უნდა ჩავწეროთ ოღონდ ამასთან ერთად აუცილებელია აი აქ გვიგდოს აი ესეს უყურეთ აი ერთია ესეც ანუ ეს ორი უნდა იყოს ჩაგდებული რა აუცილებლად ამას კიდე წეგან ხო განახეთ სადაც შეიძლება ამის ნახვა მოკლედ ეს გადავიდეს ეხლა დაველოდები ცოტა ხანი ნუ არაა პრობლემა ჩაყუპირდეს მონი პრობლემა არ უნდა იყოს ჩოლოური ნუ ინსტალირდება ეხლა დავა ცოტა ხანში და გავაგრძელებ საუბარს. მგონი გაუგებარი მართლა არაფერი არ არის, იმიტომ რომ ძალიან მარტივად ხდება ამის ჩაგდება და ასე შემდეგ. ანუ ვისაც Naturalvision გიყენიათ, შევდივართ files to copy. და აი აქ DLC-ში როგორც წეგან განახეთ, მხოლოდ P1 და აი ერთი რა 8 წერია ამას ვაკოპირებთ რა ამის თქმა უნდა. ხდებით, ანუ ეს რო წაშლილი იყოს ეხლა სიტყვაზე. მე აი ესე გამოვიდოდა რა. ანუ ის P1, P2 და P3 აღარ დაგვჭირდებოდა. ანუ მხოლოდ P1 და ერთი რა რო არის იმას ვაკოპირებთ. აი ეს. ერთი 8 წერია. So, ეს არის მე ამას შევინახავდით. ჩაოლობრივ save-ის მისცემთ თქვენ და მე აი ამას ისევ იგივე პრინციპით როგორც წეგან ავხსენი ანუ ვისაც არ გინახიათ რავი შეგიძლია ნახოთ აი აქ ჩაოლობრივ DLC ლისტით გადააგდეთ რა თქმა უნდა არაფერი რთული არ არის და სო ეგ არის ანუ გონი გასაგებად ავხსენი ყველაფერი იმედია ჩააგდებთ ვისაც რამე კითხვა გექნებათ აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში მადლობა თქვენ მეგობრებო და მადლობა G2-ს რომ მომსა საშუალება ესეთი მოდები დავდო